საღამო მშვიდობისა ყველას მეგობრებო. დღეს ალბათ რამდენიმე მოისმენდით ჩემს ბოლო ლაივს, რომელიც წავშალა, იმიტომ რომ ძალიან ემოციური ვიყავი იმ ვიდეოში და ვიცით რა მინდა გითხრათ. რო დავფიქრდი ღრმად რა, რას აკეთებს სატანა? ძალიან კარგად მოფიქრებული გეგმები აქვთ იმისათვის, რომ ადამიანები, რომლებიც აბსოლუტურად გაუცნობიერებლები არიან ამ საკითხში და მინდობილი არიან თავიანთ წინამძღვრებს, ხომ, როგორც არის მეუფე ჯოჯუა და სხვა მრავალი ყოფილი ხედრიონელი. ასეთ ადამიანებს მინდობილი ახალგაზრდა სულები, რომლებსაც გამოუცდელები არიან, და რომლებსაც ღრმად სწამთ, რომ ეკლესია არის უწმინდესის და უნეტარესის ხელში და რომ უწმინდესი და უნეტარესი არის ილია მეორე, მათ აქვთ ესეთი მიდგომა ესეთი ადამიანების მიმართ, რომლებიც ქრისტეს სახელით მარხულობენ და ქრისტეს სახელით შიმშილობენ, ქრისტეს სახელით ჭეშმარიტებისთვის იბრძვიან. ესეთი მიდგომა აქვთ, რომ ო მაგათ, სატანა აძლევს ძალას. ერთ-ერთი მეურდება, რაც ხდებოდა ძირითადად ქრისტეს დროს, როდესაც ქრისტე მოვიდა და კურნავდა ღმერთ მამის, მისი მამის სახელით, ღმერთის სახელით, და ბრმებს სინათლეს აძლევდა და მოკლედ ქრისტე რასაც აკეთებდა და რასაც შიმშილობდა და რასაც გადიოდა და რა განსაცდელებს გადიოდა, ზუსტად ასე იძახდნენ მასაც, რომ ბოროტისგანაა. ამას ამბობდნენ ზუსტად ის ადამიანები, რომლებიც სულიერებაში უნდა ყოფილიყვნენ გაცნობიერებული და რომლებსაც უნდა ეცნოთ, რომ ეს არის მესია. ზუსტად იგივე გზა გავიარე დღეს მე, როდესაც მე ვიგებ ჩემი შინაური ადამიანებისგან, რომლის სისხლი და ხორციც ვარ და რომელთან ერთადაც გავიარე მთელი ცხოვრება. 18 წლამდე კაი მერე წავედი თქვა გერმანიაში, მაგრამ ადამიანი, რომელიც თვლის, რომ მე თუ შიმშილობ, ესე იგი ქრისტეს სახელით, ამის ძალას მე სატანა მაძლევს, ხომ? და ძალიან კარგად დაგეგმილი ისა აქვს, რომ ბოლო ჟამს ეკლესიის წინააღმდეგ აღდგება ხალხი და იქნება დიდი ბრძოლა ეკლესიის წინააღმდეგ და აი, აჰა, მომიშვირეს თითი აგე, უკვე გამოჩნდა ჩემზე, გესმით? როდესაც მხოლოდ და მხოლოდ, აი, ძალიან გულწრფელად რა, იმას ვაკეთებ, რაც ჭეშმარიტ ქრისტიანს შეშვენის რა. და აი ამას რო გიტრიალებენ მთლიანად და გეუბნებიან, რომ აი შენ გაძლევს სატანა ძალას, იმისათვის რომ არ მოგიშორეს თავიდან და არ მოკლეს, იმისათვის რომ ახლა უკვე შენი ხმა უკვე ყველას ესმის და რაღაცა სიტყვას იმკვიდრებ, ო სატანა აძლევს ძალას, თუ მე, აი ვთქვათ, ავიღოთ რა, თუ მე სატანა მაძლევს ძალას, რომ ქრისტეს სახელით ვიშიმშილო, ქრისტეს სახელით ვამხილო ჩხიბაობა. და ამაზე რა თქოს, იცით? ქვეებზე, რომლებიც აი პირდაპირ ეკლესიის საძირკველში მოაქციეს ხალხმა, ხო? ეგ არ არის. თუ ეკლესიაში ხდება მჩხიბაობა, ის თურმე ეკლესიას კარგია, კარგ რამეს აკეთებს, და თუ ეკლესიის გარეთ ხდება, ესე იგი იქ უკვე მჩხიბაობას ეკუთვნის და ის არის ცუდი. და ეკლესიაში როცა ქვას ჩააგდებ და ჩააყოლებ და იგივე არის, რაც მარხავ შენს თავს, შენ სულ, შენ სახელს, ხო? მაშინ კარგია. აი ამას ამბობენ ბერები და მღვდლები, გესმით? და მე თუ იმის ძალას მაძლევს სატანა, რომ ვიშიმშილო, მე თუ იმის ძალას მაძლევს სატანა, რომ ქრისტეს სიტყვით ვილაპარაკო, მე თუ იმის ძალას მაძლევს სატანა, რომ მოგიწოდოთ, გახდეთ ქრისტიანები, ხომ? ქრისტეს დაემსგავსოთ. მაშინ, ხო? მე, ანუ თქვენ, ვღდლებო თქვენ.
თქვენ ამბობთ ერთ რამეს რა, რომ სატანა უფრო ღმერთის მსახურია, ვიდრე თქვენ. რატომ იცით? Არც იმისკენ მოუწოდებთ მრევლს, რომ ქრისტეს დაემსგავსოს. Არც იმისკენ მოუწოდებთ მრევლს, რომ ჭეშმარიტად წაიკითხონ ქრისტეს სიტყვა და ისწავლონ. Არც იმისკენ მოუწოდებთ მრევლს, რომ შიმშილში გაძლიერდნენ და დაემსგავსონ ამ საკითხშიც ქრისტეს, რომ თუ ქრისტემ შეძლო 40 დღე მარხვა, ჩვენც უნდა შეგვეძლოს. Არც იმას აკეთებთ, რომ ქრისტემ რომ თქვა, რომ ქვაქვაზე არ დარჩება ამ ეკლესიიდან, ამ ეკლესიის ძირში აყოლებთ ადამიანების სახელებს და გვარებს. რა საჭირო იყო თორე კი? Რა საჭირო იყო მთელი საქართველო მისულიყო იქ და ჩაეყარა ქვები ამ ეკლესიის ძირში? ისე ვერ აშენდებოდა? Და მე მკითხვა მიჩნდება, თუ ამის მობილიზება შეგიძლიათ, თუ ამდენი ხალხის და სრულიად საქართველოს მობილიზება შეგიძლიათ, რომ თითო თითო ლარი დადონ იმ ეკლესიის მშენებლობისთვის, რატომ არ შეგიძლიათ, რომ სრულიად საქართველო მობილიზოთ, მობილიზება გაუკეთოთ სრულიად საქართველოს, რომ წახვიდეთ სოფლებში, დაეხმაროთ იმ ბავშვებს, რომლებიც შიმშილით კვდებიან და აგერ ჩერნოვესკის ფონდი ყოველდღე აშიშვლებს ახალ-ახალ ამბებს, სად და როგორი გაჭირვებული ოჯახები არიან. ესე იგი, გამოდის, რომ სატანა უფრო მაგარი ღვთისმსახურია და ქრისტეს მსახურია და ქრისტიანია. სატანა ქრისტიანი გამოდის რა. და თქვენ გამოდიხართ ვინები? არ ვიცი, ვინები გამოდიხართ ამ შემთხვევაში, სატანის წინააღმდეგ და ქრისტეს წინააღმდეგ გამოდიხართ რა. ანუ თქვენ აწერთ იმას, რომ მე მაძლევ სატანა ძალას, რომ ქრისტეს სახელით მოუწოდებდე, ქრისტეს დაემსგავსეთ, მეთქი ვამბობდე და თქვენ ამბობთ, რომ მე ვარ სატანისგან მართული? თქვენ ვის განხართ მართული? აბა მაშინ თუ სატანაც ჩვენ მხარეზია და ქრისტეს ემსახურება, თქვენ ვიღას ემსახურებით? თქვენ ვერ ხდები საერთოდ რა. იქნება ამიხსნათ ეგ თქვენი მსახურება, რაში მდგომარეობს, თუ ქრისტე აქეთ მოგვიწოდებს, ქრისტეს და თუ სატანა აქეთ მოგვიწოდებს და აემსგავსეთ ქრისტეს, გახდით ქრისტეს ნაირი, შეგეძლოთ ქრისტეს ნაირად განკურნება, მითხარით რა? ქვების მსახურები ხართ თქვენ? თუ იახვეს მსახურები ხართ? ანუ ესე იგი, თქვენ ნახეთ რას ამბობთ? მე სატანა მაძლიერებს ქრისტეში და თქვენ კიდე ვის მსახურებით? ქრისტეს სახელით. აჰა, ქრისტეს ტიტული ვიღაცა დორბლიან და სოკოიან კაცს უწოდეთ. აჰა, ქრისტეს ტიტული მიითვისეთ და თქვენ თვითონ როგორც გინდათ, რაც გითხრათ ქრისტემ, რომ უივაჭრებთ ამ ეკლესიებში, მაინც აკეთებთ. აჰა, რაც ქრისტემ დაგავალათ, რომ იმარხულეთ ცრემლით და მარხვით განიწმინდებით, აგერ ხალხი დააყენეთ და უი თურმე მარგარინიან ნამცხვარს რო შეჭა მარხვაში, ეგ არ გეთვლება. ისა მარხვის დარგვევად, ეგ უკვე სულიერად ისე დავეცით, რომ აი ამაზეც მადლობლები ვართ ხალხი რო აკეთებს. იმის მაგივრად, რომ ხალხო, აჰა, ვითომ რომ მოაწერეთ სატანა მაძლევს ვითომ იმის ძალას, რომ ხალხს მოუწოდოთ დაემსგავსეთ ქრისტეს. დაემსგავსეთ სრულ ყოფილ ქრისტეს. ისწავლეთ ქრისტეს, იცხოვრეთ ქრისტეს სიტყვით, იცხოვრეთ ქრისტეს ნიერად, როგორც გარეგნულად ისე შინაგანად დაემსგავსეთ ქრისტეს. თუ ამას მე სატანა მეუბნება, ხომ? მაშინ მე დედას ფიცა ვარ, თუ სატანა უფრო მაგარი ტიპი არ იყოს, ვიდრე თქვენ რა. აი თქვენ შავებში ჩაცმულები ამხელა მუცლით, ჯიპებზე რომ მომსხდარ ხართ, ეკლესიის აშენებისთვის სრულიად საქართველოს რომ ფულს ევედრებით და ემათხოვრებით, აი თქვენ თუ არ გჯობნიდეთ სატანა, აგერ ჩანს რა. თქვენივე პირით, რასაც მეუბნებით, აა თქვათ გიჯერებთ რა, გიჯერებთ რომ ჩემს უკან სატანაა თქვათ, ხო? აი კარგი, დავიჯერე, რომ სატანაა და უცბ დავაფიქსირე რა, რომ ეს სატანა კაცო ამხელა ძალას მაძლევს ქრისტეს დავემსგავსო. იცი რა აქვთ მაგათ? ძალიან მაგარი რაღაცები აქვთ დაგეგმილი. იცით რა? აი უკვე ანტიქრისტე რომ მოდის, ისეთ სასწაულებს მოახდენს, ქრისტეს დაემსგავსება ყველას ეგონება, რომ ქრისტია და თურმე მე ვყოფილ ვარ ეს, რომ ისეთ სასწაულებს ვახდენ უკვე, რომ ანტიქრისტეს მსახური ვარ, გესმით? ისეთ სასწაულებს ვახდენ, რომ ცაზე ისინი გამოვსახე ჯვრები და მოკლედ გამოვეცხადე ამ ხალხს, ჩამოვედი და ვთქვი მე ვარ, მე გადაგარჩენთ, მე ვარ ეს
ვინც უნდა გადაგარჩინო თქვენ და მე გამომყევით მე გესმით აი ამას ამბობენ რომ ბოლო ჟამისთვის ადამიანები ქრისტეს დაემსგავსებიან მაგრამ ანტიქრისტეს მსახურები იქნებიან გესმით აი შემოგვიტრიალეს მაგრად რა და თვითონ თურმე ცოდვებში იქნებიან მაგრამ ღმერთს მსახურებიან აი წარმოიდგინეთ რა გონიერო ხალხო აბსოლუტურად გონიერო ხალხო რა ჩემი დღეს ჩემი მდგომარეობა იყო იმ ხელა ატანის ტოლის ფასი რომ თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა მადლობა უფალს რა მადლობა უფალს თუნდაც იყოს ეს სატანა რომელიც მეუბნება რომ დაემსგავსე ქრისტეს რა მე ვამბობ რომ მადლობა უფალს მამას ძეს და სულიწმინდას და ქრისტეს და ყველა იმას ვინც ზეციური იერარქია და თუ ამას სატანა ამბობს ესე იგი სატანაზე გაგვიმარჯვია ხალხო თქვენ იცით სატანა ვინ არის? სატანა არის რომ ღმერთის სახელის გაგონება არ სურს. პირიდან ვერ გამოუვა მას რომ ქრისტეს დიდებაო ხალხო და თუ ეს უკვე აღარ არის და აქეთ სატანა გვაძლევს ჩვენ იმის ძალას რომ ვადიდოთ ღმერთი და ვადიდოთ ქრისტე, ესე იგი სატანა ამაღლებულა ისევ ხალხო. გესმით რაშია საქმე? ამათმა შემოგვიტრიალეს ეს ყველაფერი და ხალხი რომელიც ცდილობს სერიოზულად დაემსგავსოს ქრისტეს და თავისი გულისნიერი, თავისი ღვთისნიერი, ქრისტესნიერი ცხოვრებით იცხოვროს, ესე იგი სატანისგან არის მართული, გესმის? და ის უნდა გააკეთო ყოველდღიურად, ყოველკვირეულად უნდა მიხვიდე ეკლესიაში, ეზიარო, მერე წახვიდე აიცრა, მერე წახვიდე წამლები ჭყი, გაიჭყიპო, მერე წახვიდე ფსიქიატრთან იქ წამლებს გამოგიწევს ის დალიო და მაშინ უკვე ისა ღმერთს ემსახურები. აბა, მაშ ღმერთს ემსახურები, რომ მიუტან იქ შესაწირებს, იქ რომ იყიდი სანთლებს ეკლესიაში, რომ ყველაფერს სანთლებს, წიგნებს, სუვენირებს, რომ იყიდი, აი მაშინ ღმერთს ემსახურები. აი მაშინ ემსახურები ღმერთს, როცა სანთელს დაანთები 10 თეთრიან და 5 თეთრიან სანთელს თუ 20 თეთრიან თუ ლარიან სანთელს რომ იყიდი ეკლესიაში, როცა ქრისტე გვეუბნება, სავის გაუგია მამის სახლში ვაჭრობა, ხო და? აი თურმე ვიყოფილან ჭეშმარიტი ქრისტიანები, ისინი ვინც ქრისტეს სიტყვას არისმენენ, მაგრამ ისინი ვინც ქრისტეს სიტყვას ქადაგებენ, სატანისგან არიან მართულნი. თურმე. და სატანისგან არიან გაძლიერებულნი. მისი სიტყვა, რომ მართლაც ჭრის და მართლაც ძალა აქვს მის სიტყვას ქრისტიანის, რომელიც ქრისტეს ემსგავსება ყოველ თავის ცხოვრებისეულ ცხოვრებაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში, ხო? თურმე. ვაუ. სატანა აძლევს ამათ ძალას, გესმით? ქრისტეს მადლობელი ვარ, იცი როგორ? აი რაც ქრისტემ გაიარა, დედას ფიცავა რა, კიდევ ერთხელ ფიცავ მაპატიოს უფალმა. არ შეიძლება ფიცი. რაც ქრისტემ გაიარა, ერთი ერთში გავდივარ. ჯვარცმასაც გავივლი ალბათ რა და არც მაგის მეშინია და ალბათ ჯვარზე რომ აცვავენ ხო მაშინაც იტყვენ სატანის მიერ არის სძუნებულიო გესმის ვინ მაცავს ჯვარზე ვინ მაცავს ჯვარზე საპატრიარქო და ღვთიური ხალხი ჩაცმულები ანაფორაში ანაფორაში ჩაცმულები და ქუდდახურულები ოქროვერცხლით მოჭედილები ამბობენ ამას რომ მე ვარ სატანისგან მსახური და თქვენ ნახავთ რა აი თქვენი თვალით ნახავთ თუ მაგათმა მე ჯვარს არ მაცვან როგორც ქრისტე ხო თქვენი თვალით დაინახავთ რა მაგას რა და თუ თქვენი თვალით არ დაინახავთ იმას რომ სამ დღე ნახევარში ღმერთი მართლაც აღმადგენს ხო აი მაგასაც თქვენი თვალით იხილავთ ამ ცხოვრებაში რა სხვაგან ცხოვრებაში არა ამ ცხოვრებაში იხილავთ და ზუსტად ის არის რაც მე ვთხოვე რომ შენი გზით მატარე მეთქი ღმერთო თქო რა ეს არის ჩემი პირადი განცხადება ქრისტეს მიერ რომ ქრისტეს გზა გამევლო და ქრისტეს გზას გავდივარ რა მადლობა უფალს ამისათვის და ექსაზიზღრები და ანაფორიანები რომ არიყვნენ მე ამ გზას ვერ გავივლიდი ხო და თუ კი ჯვარცმა ჯვარცმის ძალას მე სატანა მაძლევს ხო? აი მაგარი ყოფილა სატანა რა. მაგრად ქრისტესნიერი ყოფილა სატანა, რო იცოდეთ რა.
თქვენივე პირით გეუბნებით რა, შემოგიტრიალეთ ისევე როგორც მიტრიალებთ. თუ თქვენ ამბობთ რომ მე მაგის ზალას, ჯვარცმის ზალას სატანა მაძლევს, მაშინ შემოვევლე სატანას. ქრისტესთან მაერთიანებს პირდაპირ რა. გესმით? თქვენზე მაგარია და ზეცაში ამაღლებულა სატანა უკვე რა. გეუბნებით მე მაგას რა და თქვენ დარჩენილ ხართ იმ სიშავეში, რასაც ქვია ისევ ქრისტეს არმოსმენა, ქრისტეს სიტყვის არშესრულება, ისევ ჩხიბაობა, ისევ რიტუალები და ისევ მსხვერპლ შეწირვა, როცა უკვე საუკუნოდ შეეწირა ქრისტე. აი თქვენ კიდე ვინც მისმენ და მხოლოდ რომ ისმენ და ყრუები და მუნჯებივით რო ხართ ხომ? აი თქვენ საერთოდ აზი არ ხართ და იმ ხალხს ეკუთნით, რომელიც ქრისტეს უყურებდა და პირდაღებული უყურებდა რა ხდება ესო. გესმით? აი ვერც ერთი რო ვერ დაუდგა ქრისტეს ხაში, მაგრამ თქვენ საჭირო ხართ ამისათვის, რომ მე გავიარო ზუსტად ის გზა, რაც ქრისტემ გაიარა და ეს იყო ჩემი პირადი თხოვნა ქრისტეს მიარ. ქრისტეს მიმართ. და ნებისმიერი რა, ჩემი დაც, დედაც, მამაც და ძმაც ის არისო ქრისტე ამბობს, ვინც ჩემთან არისო, ხო და აი ამ სიტყვების მნიშვნელობაც გამაგებინა, გესმით? ყველა სიტყვის მნიშვნელობა გამაგებინა ქრისტემ, რატო იძახდა და რანაირად. და თქვენ თუ გონიათ, რომ ღმერთს მოერევით, ხო, თუნდაც რომ ატრიალოთ და ესე ატრიალოთ, გინდა სატანას მიაწეროთ და გინდა იმას სატანის იცი რა არის? თქვენი ფეხებია რა. სატანის არის თქვენი ფეხები და მე ვეკუთნი მამაზე ციერს და მის ძეს და ვერავინ ვერ მომცხებს ჩირკს, რომ მე სატანა მამოძრავებს რა. მე თუ სატანა მამოძრავებს, ბიჭო, სატანა უკვე ზეცად ამიყვანია, იცით თქვენ? მე არ გამიგია ესეთი რამე რა. ესეთი რამე არ გამიგია, ადამიანი ღვაწლში იყო და სატანა აძლევს ამ ღვაწლისა. კი, რა თქმა უნდა, სატანა აძლევს. მიხვდება ეგოგო ოდესღაც და მოინანიებს პატრიარქის წინაშე, თურმე მოინანიებს. ვინ? ილია მეორის წინაშე, იმ დაჯღანული და დორბლიანი კაცის წინაშე უნდა მოინანიოს ადამიანმა, რომელიც ეუბნება, რომ ხალხო, გამოფხიზლდით, ქრისტეს სიტყვა შეასრულეთ, ხო? ქრისტეს სიტყვა შეასრულეთ. და არა, ქრისტეს ტიტული რომ მიითვისა, ის ტიპი უფრო მაგარია, ვიდრე ის ადამიანი, ვინც იტყვის რომ ქრისტეს სიტყვა შეასრულეთ. გესმით, რომელ ცხოვრებაში ვცხოვრობთ, როგორ საზოგადოებაში და როგორ სიგნალეში ვცხოვრობთ? გესმით ახლა თქვენ? ყოველ კვირეული ზიარების მიხედვით რომ დადიან ეს მრევლი, თავს ურტყავენ ამ ჯვარს, თავს ურტყავენ ამ ეკლესიას, ამ ხატებს, გამოდიან, ესე იგი მიდიან ფსიქოტროპულებს, ფსიქოთერაპევტებთან, ავადმყოფი ხან ერთ ექიმთან, ხან მეორე ექიმთან, ხან ის ჭირთ, ხან ეს ჭირთ, ხან თავის მოკლეს სუიდი. მე კითხვა მიჩნდება ხალხო, თუ ეკლესიაში დადიხარ და მაინც ვერაფერს გჟველის ეს ეკლესია და უარეს გიშვება და მე თუ ეკლესიას მოვეშვიდა, გამოვჯამრთელდი მის მერე, მე მეკითხვა მიჩნდება რა, სად არის სატანა? გარეთ თუ შიგნით? ეკლესიის გარეთ თუ ეკლესიის შიგნით? გამაგებინე თუ ნებისმიერი ქრისტიანი, რომელიც ეზიარებით რა, ექიმზე არ ტოვებთ, დამოკიდებული ხართ წამლებზე, შიმშილის გეშინიათ, ქრისტეს სიტყვის გაგების გეშინიათ, აზრზე არახართ, სად უნდა მიათხლიშოთ ეგ თქვენი თანხები? მიდიხართ აძლევთ მამაოებს, რომელსაც მუცლებია, ესი აქვთ ბავშვები, რომ შიმშილი კვდებიან თქვენ სოფელში, ფეხზე კიდიათ. ესე იგი მე ერთი რამე ვერ მივხვდი, მხოლოდ ერთი რამე ვერ მივხვდი რა, რატომ მე ვერაფერს მიშვებიან ეგენი და ვერ მაქრობენ და რატომ თქვენ ყველას ხან შვილით გემუქრებიან, ხან მამით, ხან ძმით, ხან შენის თავის მოკვლით, ხან გაუპატიურებით, ხან ციხეში ჩაგდებით, ხან საგიჟეთში ჩაგდებით? მე მიკვირს რა, რატომ მე ვერაფერს ვერ მიშვებიან და ვერ მაჩერებენ და თქვენ რატომ ხართ ესეთი მაგარი დაშინებულები რა? მაგრად მიკვირს, დედასფიცა ვარ თუ არ მიკვირდეს რა? ერთი სიტყვის დაწერის გეშინიათ, პირადში მწერთ რომ იქ არ გამოჩდეთ აქ საჯაროდ, იმიტომ რომ
იმას დაემუქრებიან, იმას დაემუქრებიან, იმას დაემუქრებიან. ის არ მოგივიდეთ, უფრთხილდებით თქვენ საჯდომს. არ ხართ ქრისტიანები თქვენ. და ნურწპირაჩი მომწერთ რა ძალიან გთხოვთ ესეთი ხალხი. თქვენ ხართ ფარისევლები. ადამიანი, რომელიც ხედავდეს უსამართლობას და ხმას არ იღებდეს, ის ცოდვა შენ გეკისრებაო, ამბობს ღმერთი რა. და თქვენ პირაჩი რომ პირფეროთ შემთან რომ აა იცი რა პატრიარქი ესეთია და ისეთია, მე ლაპარაკობდი და მერე ესე მიქნეს და მერე ესე მიქნეს და მერე ისე მიქნეს. თუ ქრისტიანი ხარ, ჯვარზე რომ გაცვან, რაც არ უნდა გიქნან. უნდა იყვი რომ ხმამაღლა რომ უსამართლობა ხდება ჩვენს ქვეყანაში. ხო და მეგობრებო, მეორე დღე ჩამთავრდა, უკვე საჭმელი არ მიჭამენ და ერთი ლუკმა არც მშია ხალხო რა. იმხელა ძალა მომდის მე ახლა. იმხელა ბრძოლები წაიმა. ზან პირდა ასტრალში კი არ გადმოსული, აქ არის გადმოსული უკვე. იმხელა ბრძოლებია უკვე რომ ამის ძალას მე თუ სატანა მაძლევს თავის წინააღმდეგ აღვდგე. რა ვიცი, რაღაცა სწორად გამიკეთები ალბათ ცხოვრებაში რა. სატანაც თუ დავიმორჩილე და თუ სატანაც ქრისტეს სატანას თუ შემოვაჯექი და ქრისტესკენ მივაქროლებინებ თავს, მართლა გეუბნებით თუ სწორად რამე ყველაფერი სწორად გამიკეთებია ცხოვრებაში რა. ხო. აი ეს იყო ჩემი გამოსვლა დღეს. საინტერესო, ძალიან საინტერესო. ვაუ. ვაუ, ვაუ, ვაუ. მხოლოდ ერთადერთი გმირი მახსენდება აი ამ ისტორიის შესახებში, გადმოსახედიდან რა. ყველა რო ურწმუნო იყო, თვით მამაოსაც რომ შეეშინდა და მუსულმანობა მიიღო, ერთადერთი ქალი დარჩა მხოლოდ მორწმუნე. ეს იყო ქეთევან დედოფალი რა. ქეთევან დედოფალი ფეხები კი არა და ხელები მოაჭრეს და ძუძუები ყველაფერი ხელს ზეზეურად იდგა და ქალს ერთი არ დაუყვირია რა. და იცით რას ნიშნავს ეს ყველაფერი? იცით რას ნიშნავს ეს ყველაფერი? ვერ მოერია სატანა მას. ვერც თავისი ხელების და ფეხების მოჭრით შეაშინა და ქალი უბრალოდ ხელები რომ მოაჭრეს სისხლისგან დაიცალა და ძირს დავარდა. ერთი არ დაუყვირია რა. და მზად ვარ, გინდა თავი მომაჭრან, გინდა ხელები, გინდა ფეხები საგიჟეთში ჩამსვან, თუ გინდა მცემონ რა, გინდა ჯვარს მაცვან, სულ ერთია ჩემთვის რა. ღმერთი მაძლევს ამის ძალას. თქვენ თუ გინდა სატანა დაარქვით, მე მაძლევს ღმერთი ამის ძალას, რომ ჩემი სიტყვა თქვა, სადაც ხედავ უსამართლობას, ის გამოვიტანო გარეთ. მე არაფერს არ ვამბობ ისეც, რაც სატანისტურია. მე ვამბობ იმას, რაც სატანისტურია, იმას ვამხელ. და არ მოეწონა ჩვენს ბატონ ილია მეორეს. ეს გოგო სატანისგან არის. ო, ილია, ნეტო შენ ვისგან ხარ? უნეტარესოვ. სატანა უნეტარესი და უწმინდესი ქრისტეს ტიტულია, იცოდე რა. იოცნება მაგ ტიტულზე. თუ გინდა გახდი ეგეთი, მაგრამ გახდი უნდა, უნდა გახდე ეგეთი. გესმის? აბა რას მეტყვით კიდე მეგობრებო? რას მირჩევდით თქვენ? რა გავაკეთო მე? გუშინ მქონდა საუბარი ერთ-ერთ ძალიან საინტერესო პირთან რა და იცი რაო, ყველაზე მაგარი რაღაც რაც ქრისტემ გააკეთაო არისო, დუმარებაში წავიდაო რა, ჯვარზე უკვე რომ დადუმდაო, აი რომ დადუმდაო და დუმარებაში რომ იყო, ხო, ეგ იყო ყველაზე მაგარი ნაბიჯი ქრისტესგანო რა. იყო ეს ყველაზე მაგარი ნაბიჯი ქრისტესგან? რატომ დადუმდა ქრისტე თუ იცით რა? ხო და აი მეც რომ დავდუმდები მერე, შანსი არ არის რომ ისე მივდივარ რომ ზუსტად ჯვარცმისკენ მივექანები და არ ჯვარცმის არ მეშინია, თქვენ გონიათ მეშინია მე ჯვარცმის?
თქვენ გორეთ მე იმის მეშინია რომ ვინმე რამეს დამაკლებს ან ფეხს რომ მომაჭრის და ან ხელს და ან თავს ვაი თქვენს პატრონს ვისაც ეს გონია რომ მე მაგის მეშინია ჯერ ეგეთიც და ზუსტად იციან რომ არ მეშინია მაგის და იმიტომ დაფაცურდნენ და ყველას კუდრეთით აღვადგენ ხალხს რა თქვენ ნახეთ თუ ეს საშავეთი და ბერებად შეწირული ხალხი კუდრეთით არ აღვადგინო რა თქვენ ნახეთ ქრისტემ თუ ეს არ გამაკეთებინოს რომ მე მკუდრეთით აღმადგენინოს ხალხი ერთი კი არა 100 1000 და 100000 აი მაგასაც ნახავთ რა და მე თუ გინდა სატანას მიაწერეთ ეს აქციელი და თუ გინდა პეტრეს და პავლეს არ მაინტერესებს რა ეგ არ მაინტერესებს მე თქვენ რას მიაწერთ იმიტომ რომ თქვენ უკვე ხედავთ ვინც ხართ და აშკარაზე ხართ გამოსული რომ მამონას და სატანის მსახურები ხართ გარეგნულად და შინაგანად როგორც გამოსახულებით ისე შინაგანი ლაპარაკით და მიმიკით თუ რაც გინდა იმით რა წავედი ხა მე აქ ცხრებს ველაპარაკები და მაინც ხმა არ აქვს ამ ცხრებს და რა აზრი აქვს ამ ხალხს ხალხის იმედზე მე არ ვაპარაკო ნამდვილად და არც ხალხის იმედი მაქვს და არც თქვენი კომენტარები გამახარებს ერთადერთი თქვენც მაგრად იცდებით და ჩანს ვინც ხართ რა